გოგო. მე არ იყო რაიმე ბუტები. შენ ხო არ გათხოვე, დედა შენ ვათხოვებდი, გემეც ხმა. მარო, აი დედა, დედა. რა დაგემართა გოგო? შენ არ ვერ გავიგე ეხლა მართლა და მართლა. გაპარურანე ვირები ესენი. გემევუტნენ და წავიდი, წავიდე და წავიდე რა, რაუ. ბიჭო, მე კარგი საქმე გაკეთება მინდოდა, თქვენ კიდე სხვანაირად გაიგეთ. სად წავიდოდნენ ეხლა რა, გოგია ერთან ეგენი ვერ მივიდნენ, დაბუგულია იქაურობა. ეს ცეცხლი და პაჟაი რაღა ეგეთე გვეკიდა, ჩვენ ჯისცა ვერ გავიგე. აი ეხლა პაპი მითხარი შენა. მიხედე მაიხედე, მადა ხო არ ჩამოიდა უკვე ეთერა გოგიენთან, აჰა? არ არის. მე მარო აქ მოვძებნი. ო, მითხარი ეხლა აბა რომელი ჯობდა? ეთერა გამეგდო სახლიდან თუ გემეთხოვებინა? აბა თქვი, შენა ჭკვიანი კაცი ხარ, ამოდენა მთავრობი მნახველი. რომელი უფრო ჰუმანური აქტია? არ არის ძმაო, არ არის ოციანი შოთა ცუდი კაცი, მაგრამ თავიდანვე ხო ვერ მივახლიდი კაცო. შაჯდებოდა ჯორზი, არ გამამყვებოდა, იქნებოდა ერთი ამბავი. იო ეგრე ვიფიქრე მეთქი შავაპარებ მეთქი და ეგ არ იცი როგორიც არის. ამათა რა შამაერიგებს ეხლა ავდეგე ისევ მივხედო ჩემ თავსა ბევრი საქმე მაქვს. მიდი პაპი დაისვენე შენა და მე მრე გამოგელაპარაკები კიდე ეგ. ბიჭო. ხო. აი ეგ მე ხო სულ გაგიჟდა, აჰა. ნეტა როდის იყო დალაგებული? შენ რაზე ამბობ მთავარი ეგ არის თორემა. ვითომ არ იცი რა, რაზეზე გეუბნები. გავიგე ბიჭო, რომ სიდედრი არ მოსწონს და სახლიდან გაგდება უნდა, მაგრამ ეგრე ხო არ შეიძლება რა, ადგე და ძალით გაათხოვო ქალია რა. შენ რა მაგარი ხარ კიდე? ათხოვებ და ხო არ აკლამდა. ეგა ბიჭო, იცი რა არის? ძალადობა, იცი რა არის ძალადობა? მე თუ ეგ არ ვიცი შენ ხელში და. აი ეხლა თუ მოგცხე ეგ ცოცხი. რა ჩემთან რა გინდა ვერ გავიგე, ის ათხოვებ და მე ხო არა. შენი მოფიქრებული იქნება ეგა ვიცი მე. აბა უყურე კაცო. რა ჩემი მოფიქრებული ქალო? ხო, ეტყობა მე ხო წუწუნებ და სახლიდან და სიდედრს ვერ ვაგდებო. ადექი და დაუპლანე ეგ ამბავი. როგორ შეიძლება კაცო, ქალსა მოატყუო, შენი ქმრის ნახევარ-ძმა უნდა გაგაცნო და ამ დროს ადგე და ვიღაცა კაცსა დაუსვა სახლში კაცო. იმ კაცსა კაცო, ქვრივი ქალის ცოლად მოყვანა თუ უნდოდა, ქალს აღარ უნდა კითხო. მე რა შუაში ვარ ქალო? შენმა ძმამა ვარდუამ მოიფიქრა ყველაფერი. ვაიმე. მართლა ბიჭო. ვაიმე რა ოხერია ეგ აჰა. ვაიმე ესე იგი ისეთ რაღაცას მაიფიქრებს ხოლმე რა, გიჟია ჩემი ძმა რა. მოიცა ქალო. ჩემი მოფიქრებული სანამ გეგონა ძალადობა იყო და ახლა გახდა მაგარი. ვარდუა ეთერასა ცუდ კაცს არ შაურჩევდა. და ეთერასა უნდოდა, რაც არ აკითხა. ეგა კაცო მიხოს ბრალი იქნება. მიხომა უთხრა ეტყობა ვარდუასა მოვატყუოთო თორე ჩემი სიმართლისთვის მებრძოლი ძმა ალალი მაგას არ გააკეთებდა. აბა უყურე ახლა ამასა, როგორც უნდა ისე ჭრის და ისე კერამს რა. დიახაცა. ხო და ხმა აღარ გამცე და საერთოდ აღარ მელაპარაკო. ნეტ ერთი რაში მჭირდება შენი ხმის გაცემა. რასაც დაგავალებ, იგრე გააკეთებ უხმოთა. მასე მირჩევნია. ჩემ ფეხები გავაკეთებ. აი ეხლა აწი ფეხები უნდა გამოვგავო. აჰა, ქალო, აჰა, გიჟი, გიჟი, გიჟი. ერთი უყურე. არაფერი არ არის, ამ შობელძაღლեմ არაფერი არ გააკეთეს დამტოვებს შიერი აქა. ჰაჰა. ეტყობა, ვიო. ვიღაცა შემოდის ამ ბაკურა ანკურა და ეყლაპავს ყველაფერსა. ამაში კი აი რაღაცეი, მაგრამ რაც ჩემ ფეხები ვიცი ამი გაკეთების ამი, ჰა? ოხ, მე ამა დედა ვატირე, რა ვქნა რა უღო კაცო დაიცა. აი დედასა. ალო! ალო! ხო. ხო მამა კი არა, დედა შენ და ბებია შენს რომ იდარჩენილი კარგი მე. ეი შენი არაფერი არ არის სახლში. საჭმელი. ხო, ვიცი, მე ეგ ამბები, კი. ხო, იცი არა, აი, მოგიყვებოდნენ ყველაფერს, არა ინაოლებ. მარას იზავდნენ, არ მეტყოდნენ. გინდა მოგიყვე შენ ზერეები თქვა ეთერა? არ მინდა, რა ჩემ ფეხე მინდა. სადა ვართო, რას ამბობენ, რაო? სადა ვართო და ბექას მარანში არიან გენაცვალე, ნებივრობენ. მე ქაი მარანში მოუწვიათ ცხოვრება რა. რომელი წლისა არ მამწამლოს ამ ჩემის მამანა. ხმე მაგათი რა. მოიტა რა ქენი იცი? გადმოდი, გაიგე შენა და რაღაცა რავი, კარტოფილი მაინც რაღაც წამაიყოლე და შამიწვი კაცო მოვკვდი მშიერი. სად უნდა გადმოვიდე კაცო, მოცელი მაქვს დაჭიმული. შენ შემეძაღლე მე რომ მოშვებული მაქვს რაღა უყო, მაგრამ კარგია იქნება და იმ მშობიარმა ჩემეხუტო იმ ბალახსა. ჩაიხუტებ არა ის და ორი თვე ვერაფერს ვერ ჩაიხუტებ კაცო, არ შეიძლება. შენც მოადის კარგი ზემოდანა, გაიგე? ვიზები არიან ეს ჩემისები, სუფთა ეთერა. რა ვქნა რა გავაკეთე, მიბზუი მუცელი კაც. ალო მოგელო. ალო. ო, ბიჭო, რო მოხვა საქმე? შენა რას აკეთებ, ქცალია? ხო და თუ არაფერ არ აკეთებ. გადმო ჩემთანა, გაიგე შენა? და რამე ხინკლები წამაიღე. ერთი თოჯიკა ჩავარტყათ კაცო აქა. ხო, ბიჭო, მოხარჩული წამაიღე თორე მე რა ვიცი მაგის მოხარჩვისა. მაიხედი აქეთ არა გაქვს არა საქმე, ხო და ამაზე კაი ვარიანტი დღეს შენ ვერ გამოიქექამ. მიდი ხო გელოდები აბა დროზე. მოდი ნუ საქმე კაცო. ხო. ანამდე რა უნდა ვქნა, შევალი YouTube-ებში და რაღაცეები იმასთვისო. მან როგორ დავიჯერო, ერთი ნაჭერი ყველი აღარ დატოვეს, ამ ჩემისებმა სპეციალურად აქვთ წაღებული. კარგი არა? ხო. ცუდი რატო იქნება რა? რაღაცა ეგრე ამბობ შენ რა ხათრითა. არა კაცო რა ხათრით ეხლა საუკეთესო ადგილი რო არის მაგაი რაღაც თქმა უნდა. ეგა შვილო ისედაც ვიცი. მაგრამ შენ რაღაცა მოჭიმული მყე ხარ ხევსურის ისარივითა. მარა იქნება გო ნერვები მაქვს დაწყვეტაზე რა. რა გაგვიკეთა, რა გაგვიკეთა ამ ხელა კაცმა ჭკუა არა აქვს თავში. მე რო ნერვებს ავყოლოდი, იქვე უნდა დამეტოვა. შვილო, შენც მოდუნდი, ხო? ნუ არა ნერვიულობ, ხო? აი, რასაც დაიჭერს, ეგა მერე ვნახოთ. აი, ხო უნდოდა ჩემი სახლიდან მოშორება? ხო და მამიშორა კიდეცა, ოღონდ შენიანათა. რეებს ამბობ, გო? ეგ უჩემოდ ვერ გაიძლებს. მოუწევს. რას ამბობ, გო? რამდენი ხანი უნდა ვიყოთ განა აქა? რა გენაღვლება შვილო, ფული მაქვს. ხო, დავისვენოთ. და იცი შენ არ ამბობდი რომ არა მაქვს აქეთ იქეთ საფანტი ფულიო? ეგ თქვენთვის არა მაქვს თორე, ჩემთვის მაქვს. სულ მეყოფა სიცოცხლის ბოლომდე, მაგრამ განა რამდენი ხანიღა უნდა ვიცოცხლო შვილო, მეტი, აჰა, 50 70 წელი. დედა, მი ხომ არაფერი არ იცოდა. აი ეგ ყველაფერი ვარდვე მოფიქრებული არის, მაგისი გეგმა არის. უიმე შვილო, რათა მყე ხარ ეგეთი შტერი, ჰა? გოგი! ვისი ემსგავსა კაცო ეს ჩვენი გოგო, ჰა? ვისა, ჰა? შენ არა გგავს, არც მე ვიყავი ეგეთი და იმე დედა შენს დაემსგავსა. ის იყო ეგეთი შტერი. ხო და ისა ქმრის მორჩილი კიდევა. დამანებე რა თავი რა, დამანებე. დანებებული არა მაქვს. მიდი გინაცვალოს დედა. დავძახე ვინმეს, აი ნაყინი მოგვართვან. ქალო, ესა ნამდვილად ბადრიჯანია. იმე. არ ეტყობა შენი დარგული როა. რაზე ეტყობა რა? ნანუ, აი ეხლა შენ ერთი რაღაცა მითხარი რა. ოღონდ სიმართლე მითხარი. ვარდო უფრო გიყვარს თუ მე უფრო გეზიზღები? ერთი მეორესა არ გამორიცხავს. გეუბნები შენა, ისე ნუ იზამ რომ სახლიდან წამიყვანო იცოდე რა. წადი რა, ნეტ ერთი რა დამაკლდება შენი ზრუნვა თუ შემოსავალი. უმადური. ბიჭო, აბა ეხლა შენა თავში ტვინი გაქვს, ჰა? იმას იძახი რომ საკუთარი სახლიდან წახვალ, აბა ჭკუა გაქვს თავში? ვარდუა მაგას იტყოდა? მაბიჭვინე ქალო, ვარდუა არ იყო გურჯაანიდან რო წამოვიდა და დაუტოვა სახლი და ცოლი არ იყო ისა რო წამოვიდა, ჰა? დიახაცა. ქალი არ დატოვა ქუჩაში. წამოვიდა თავის დასთანა ძალიან რო უყვარს. შენა კიდენა რო წახვიდე, ვის უყვარხარ, ჰა? ვინ მიგეღებს? მე რო არა ყოლოდი, წაგათრევდნენ კატები. მე აი ეგრე თუ გააგრძელებ ნანულ, ჩემგანა სიკეთეს აღარ ელოდო. იმე, არც ველოდები. მე ვარდუას გარდა არც არავისი იმედი არა მაქვს. ვარდუას იმედი გაქვს არა? ვარდუა არ იყო ქალო ის არა ქვია, კლიმადუხი რო გაჩუქე 7 წლის უკანა და რომ მოიპარა და ბოზებს აჭუქა, ა? სერვანტში რო გედო იქა. მერე რა, იდუხი სულ ტყუილად მედო სერვანტში. ბოზებსა კიდე კაცო ყოველ დღე სჭირდებათ. უიმე, ალალი იყოს. აბა უყურე ამასა რა. რა იყო? დუხზე დაგწყდა გული? დუხზე კი არა ქალო. ეგრე რომ მცოდნოდა არა, მე ვერ ვაჩუქებდი ბოზებსა. ნეტ ერთი შენ რა იცი ბოზებისა რა. წადი დაიკარგე. წავალ და დავიკარგები. კიდევ და გიცდი გონია, ო ამოდენა გოლიაც, რა ჩიტის გული გქონია. სად მიდიხარ კაცო? ჩემი სახლია და სადაც მინდა იქ წავალ. გაიგე შენა? მიდი, თითი ლოკაშვილებს ხელის ბიჭათა დაუდექი ისევა. იმე. რა გაიჯერმები აქ ამასა? ოჩოქშინა. ნეტა რაღაცა მაპოვნია, მაგ კიდე დავადირე. ბიჭო, რა არის ესე კაცო, ჰა? ეს წინაზე სარეკდო აქ. ჯადოსნური ხო არ არის მაგ კიდე დავადირე, ჰა? რო ვაკაცო ნეტა სპილენძად ან ოქროთ არ გადაიქცევა. ფუშტინი. რა ეცხო ზედა კაცო, რა არის ესა? რამეში არ გამოდგება ვითომა. ე, გოგი! რას აკეთებ ბიჭო აქ? შენ რას აკეთებ ყოლა? რა არის ეგ? გამოგადგება რამეში? რავი ამი დედა რამეს. ეგრეებია ბიჭო. შოთის პურებია. შოთი პურები ვიცი, მაგრამ პარკში არ არის მეც მაგას გეკითხე. ო, ეთუნამ გამომატანა მიხოსთანა, ო, არ ვიცი რა არის. წითელ ქუდას ხარ შეჩემისა შენა. ო, ოჯა, წაგიკითხნია რაღაცე. ო, წაკითხული მაქვს. ბიჭო, რა? აქვე რო გავშალოთ ისა? ბიჭო, ხო გითხარი რომ ეთუნამ გამამატანა მეთქი მიხოსთანა მომკლავენ ძმაო. სამივე გვეყოფა. არ ვიცი, მე რა ვიცი, წამო და იქა შამე, აბა რა ვიცი. მაჭმევს მერე. მე რა ვიცი, შენი მეზობელი ეგ არის და მე რას მითანხმდები, წამო ჰა? რო გიყვართ ახალგაზრდებს ის პასუხისმგებლობის მოხსნა რა, წამო ჰა? მოდი იდი ეგ უნდა მითხრა ბიჭო, ცოცხალ ადამიანსა. აი, აიღე ტელეფონი თორე გაგაბუტებ მე შენ კარგათა, გაიგე შენა. აი, მიპასუხე იცოდება რომ თორე მე არ ვიყო თითი ლოკაშვილები გვარი იმედი შენ სახლში შემოგიშვა. ორ დღასაც გამოუშვებ და აი მერე ვნახოთ თუ არ აიღებ შენა რა. მერე ვნახოთ. აა ბიჭო, მოვიდა ცხელი ხინკალი, მოვიდა ცხელი ხინკალი. ბიჭო, შეგენაცოლე შენა, ჰა ჰა, მოვიდა შემეძაღლო, ამოუდე ქვეშა. აგე დავდე. ეგ არის ძმაო ძმა კაცობა. მე სხვანაირად სულ არ ვიცი, ჯიგარი ხარ. აბა ბუჯო, აბა, აბა მე ისთვის ვარ რა, აქ მიხვას მენაცვალე, ხო? ეგრეა. ეგრე ხო არ ვიჯდებით კაცო, აგე თემშები ერთი მეორე. მიდი აჰა, გაიტანე, მიდი გენაცვალო შემი თავი. აჰა, ეგ არის და ეგა. აგერ არის. შეგენაცვალე. გამარჯობა, მიხოძია. მოდი გოგიკა. შენი გულისა, ეგ ეს შვილი რა არის. მე რა შეჯობეძახო, ეგრე დაიწიო თაობა. აბა მან თავისუფლე მან და. მაინც მამა თვით ინერვიულა გაიგე და გამააგზავნა. იგე ეთუნამა როგორი შოთები გამოგიგზავნა იგე. შეგენაცვალე ბიჭო, შეგენაცვალე. კარგია, მიდი, მიდი აბა ალაგე. ერთი ვნახო იქით რა მაქვს კიდე. აგე დააწყვე. ბიჭო, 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 რა ხიკლისულია? დამათაც იკლები მქონია. შენ შემეძაღლო, შენ არა ვქნა ეხლა. ძალიან აღარ ეხლა შენ თუ გაწოწკება რო იცი ხოლმე ეგეთი ამბავია, ხო? ბიჭო, ნანულა მეჩხუბა და იმი გარეშე დამტოვა აჯაფსანდალიანი პურები გარეშე. აი დედა მოვა, დარხეული გვაქვს ესე იგი, გაიგე შენა დარხეული. მიდი მიდი აგ ეგ შკაფში არაყი უნდა იყოს. ეხლავე მიხოძიაო. კარგია, კარგია. შენ ამათ რა გამაგიჟებ, სულზე დადიხარ თუ რა არის მეთქი კაც, სად დაიკიდე ეს? უკან მამდევდა მთელი გზა. კიშა მეშინდა ხო იცი, ბეჭი არ გამამაჭამოს მეთქი, მაგრამ აა ბიჭო ეხლა შენა მართლა. აგე დაქტვა ოპადრიჟნო თანანულამა. რა ასწავლო, ღმერთს არ უსმინო ამას, არამედ არ იცის რა ჩადის კაცი. ერთი, მიდი კაცო ხათო გაცივდა ხინკალი მოდი, მომხვევი არ ვარ მერე. რა არის ბიჭო? კიტრი პამიდვრით დაიწყე, გაიგე შენა რო ეხლა ე ცოტა აღარ ხო, მართალია. ხო, ეგრეა, მიდი, დავიწყებ, ხო და იქნება ვინმე მათ ესეთი ჩამა აყოლოს. მე ხო რომ მარტოა სახლში არა, სულ მგონია რომ რაღაცას აფუჭებს. გეხვეწები რა, შვილო. აი მიხო აღარ მიხსენო. შემარგე დასვენება არ შეიძლება. კარგი, ხო? მაშინ ეთოზე რო ვინერვიულო შეიძლება დედაჩემო? ჰა? უცებ რომ მშობიარობა დაეწყო იქ გოგოი. მე თუ დაეწყება და გავიგებთ შვილო, ხო? და რო დაეწყოს უცებ მერე მანქანა საიდან უნდა ვნახოთ, ქალო, ან რამე დაგვჭირდეს, რა ვიცი. უი მე ბექა წაგვიყვანს, ოქროს ბიჭია. აბა ბექა. ვის მარანში ხარ? აბა დაფიქრდი, რა ქვია აქაურობასა? რა ვიცი კაცო, ვნერვიულობ და სულ გადამავიწყდა. ნეტა რას აკეთებს აბა? ქათმებს აჭამა, ან ვირი გადააბა, ან ღორებს აჭამა, არ ვიცი არა კაცო. ვის გადააბამდა? ეგ არა ვიწყდება მაგასა. მე ნუ შემაწუხე შვილო, მოდუნდი, მოდუნდი. რა ვქნა? ვერა ვდუნდები დედა მე თუ სიტუაციას არ ვაკონტროლებ არა, ვერა ვდუნდები. აი მიხო რო აღარ მიხსენო, მიხო გითხარი უკვე. კარგი ხო? მაგრამ ვინ აჭმევს აჭმევს მაგუბედურს მაგას? მე გითხარი, მე შენა შამოში შეჭამს მეთქი და თუ შიფშილით მოკვდება კიდე გავიგებთ. კარგი ხო, მაგრამ ვერა ვდუნდები და რა ვქნა ეხლა აბა? მაშინა შვილო, მოდი, აი მუსიკას მოусმინე. აბა, მოდუნდი დედა გენაცვალოს, მიდი. კარგია, კარგია შვილო, გენაცვალე. მე მგონი ნეტა შენ რა არაფერი არ გედარგდება რა. როგორ არ მადარდებს შვილო? ნეტა, ზაგარი მეტი ხო არ მამივა? ეხლა მე ამ ჭკითა ხო. მინდა რომა ხო. ჩვენ ცოლებ გავუმარჯვე. ოლო შენ ნანუნაი გავუმარჯვეს ბიჭო. გაიმარჯვე გენაცვალე შენ. მოგე ბატონო. შენ რა გაი ცოლი რო არ აქვს მაგიდე დავადინე მაგიდე. მზია კაცო მე მზია ხო მყავს მზია. ბიჭო შენ რამდენჯერ უნდა გითხრა რომ მზიას აიყავ გიჟი დათვო. სანამ ეგრე შუაზე არ გადაგხერხავ არ დაისვენებ. ე ჩემ ეთოე გაუმარჯვო სიძე შენა რა. აი გენაცვალო ია. იგე ძაღლი ახსენეო ეთო. ძაღლი მამა შენი მაკურა შენ შომეძაღლო შენ. უთხარი ეხლა დაგაცადოს მაგანა აქ აი პური ჭამა ო. ეხლავე გავაგონო. ო ჩემო ქედანო. ქედანო არა ე. ხო არ დაგეწყო გოგო? რასა ვინუ? არა. იმაგე განგაში იყო განგაში. სადა ვარ და მამა შენთანა ვარ ო ო. გოგო, იმოდენა საჭმელი რო გამამატანე კაცო. სირცხვილი არ არის მარტო ეჭამნა. ო ო. კარქი გოგო დაუჯექი რა სუფრასთან. კარქი ო, კარქი სულ ნუ მეჩხუბები. მაიტა აქ, მაიტა. ალო, შვილო, გოგო. მაიღიდი ჯიგინაცვალოს მამამ დააცალე კაცო, ჩემსა წაი. რა მჭირდება? რაში მჭირდება და ჯარჯუჯო მამანო. აცალე ეხლა გაიგე და თუ მშობიარობა ეგეწყო დარეკე და მე კი არა მაშველებით მოვართმანდა. ო, მიდი ჰა, მიდი აბა. ეხლა ეჭიქით რა მინდა. გენაცვალე ის წინა სადღეწილო გაიმეორე არ დაგისრულებია ის. გენაცვალე, იო, როგორ ჩასაფრებულია ოხერი ესა. მიყვარს. ჩემ მაროი გაუმარჯოს. არ გაირჩო შენ შომეძაღლო რა მოდენას აჭამ კაცო. აქათა მყავდე. იცი რა უნდა ვქნა? ხო. აი ეს უნდა გადავსასრო ჯერა. დაიცაო უწიო ხიდი. აჰა. შეგერგოს. კარგისა. არა ძმაო გეუბნები რა. უნდა შემოირიგო. როგორ აბა? ანსამბლი ხო მყავ მაგიდე დავატირე. კი, კი. არა მივალ ეხლა ბექაიმანანთანა. ხო. არა უვმღეროთ სერენადა რა არ შეიძლება. რო არ შეიძლება. დაიცა, მიხოძიო. ხო. იმოდენა დასარტყამები უნდა მათ რეინო ეხლა ამოდენა გზაზე. როგორი გაუნათლებელი ხალხარ ბაკურასა. ეგ გავხარ მეთქი მამაშენსა რო გეუბნები. რაც რო წაჰკაი პრობკასა ხელი და გააღე პირი. ეგ ნახევარზე მეტი სულ ეგ არ მღერია რა. კაი იდეაა, ჯიმარე, კაი იდეა. მზიად ხო დავჩერდება, მზიად საქმეში არ ჩვენთან ხომ მღერის ანსამბლში და დაუნეკავ. არა. ქალები გარე შემერქი. მარტო კაცება, იო. ოღე კიდე ამ კაცსა კაცო. ბიჭებო, მე რო დავჩე და უყარავლო მას ა. გეუბნები შენა შვილო, ჭამით უნდა მოკვდე. წამოხვალ იქა და ჩემ გვერდზე იქნები, კაცო. კაი ხო, კაი. რაღაცას ხედავთ ეხლა, ახლა კაი ხო, კაი აიყარე. არა, დავიდეთ და მაგიდე დავადი. რო გემრიელად დაიწრუპავს. აბა მე რა მამასვენებს? ეთუ ალთას მიხო ბალთას ქათმები ღორები ვირი უჭმელი მიხოცა. ნეტა ამ ბიჭკოზე როდემდე უნდა ვიარო? ერთი ნეტა. ქათმებს ვაჭმევ და მოვალ დედა ეხლა. გდე, გდე მანდა. ვიმე? ვაჭმევ ხო ქათმებსა და საქონელსაც და მოვალ ისევ აქ. ა იმ საქონელსა, ჰა? დიახაც, დიახაც, იმ საქონელსაც. არ ვიცი, ნეტა თუ ახსოვ ხარ საერთოდ. მოდი ამა, მოდი. მოდი ვალღებო ცოტა სწრაფად კაცო. აი. ეხლა გე დააყენე, გაიგე შენ. მე დედა ვარ, თქვენ კიდე ნახე. ის ტანცები რაც გასწავლეთ, ისინი გააკეთეთ. რაც არ წამოდი იგე, იგე, ცოტა ხანი მაინც ანერვიულო დედა, შენ სიყვარულს ვერ დავიშლი, დედა. იგე თუ არ მახსოვარ, ვაიმე, ცოტა ხანი გოგო, მის სამღერამდე მაინც მაითმინე. მის სამღერამდე. მიდი, მიდი, შედი ეხლა რო გეუბნები. ხო? აი გააჩერე, მიდი. მიდი. მიდი, გადი, წინ გადი, წინ, წინ, წინ იქა. მიდი წინიდან. აი ეგრე. აბა მოდი. ეგ არის. რა გაბოთებივით მიყურეთ თქვენა, ტყუილად გარეპეტიციავით ამდენი, ჰა? მიდი დაელაგდით ეხლა დოროზე, ჰა? ეი! ვარდოი ბიჭო. მი დე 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 მამამისი ვიდ ბოთია ესა. მე მზადეთ ეხლა უნდა ჩართო. მიდი ჰა. ეგ არის. ე კარგ მოწყობილო შენ. ეგრე კარგია. შუა ბალკონია. შენთან ყოფნა მსურს და მენატრები ძალიან. შენზე ვფიქრობ სულ ეს სიყვარულის ბრალია. ამ კოცნას ქარს გავატან და პასუხად darling kiss me. შენსკენ მოვდივარ და ბუმზერფერად აივნებს. ჩემ გულში რა ხდება მხოლოდ შენ თუ გაიგებ. და ეს სიტყვა გითხრა მსურს სულ გახსოვდეს I love you. Tan tararara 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 rararo tararara I love you. ამას მე გულით გვპირდები და მიბრუნდი ხოლ ჰაერზე მეტად მჭირდები და ეს სიტყვა გითხრა სულ გასოვდეს I love you. რა ხდება კაცო? მიშველეთ მეზობლებო, შესაფრება ჩემთან მაღაზიაში შესაფრება ხო? ხო და ვერ გავიგე ჩემი დაჭერა უნდა თუ რა უნდათ აბა? მიხო და მარო. ვაიმე რა გაქვს? მე მგონი დავიღუპე მარტო. მე მგონი დავიღუპე, მე მგონი. ჩემი კოლა, ჩემი პატიასანი, ჩემი ალალი ქმარი დაიჭირეს ქალო. მალაგეც მარო შენ. რა კაი დამშვიდება იცი ადამიანის. ხო, არა. კოჩა შენ მალაგეც. იქ გასაქრობ ნანულას რო კითხობითო არ გამამდის. აი დამიჭირეს მე მგონი. ასე გადავხტები რა. ხო, ეთო. რო? გოგიტაც? ხო, გოდეც. რა? თქვენც აქა ხართ? აა ოღონდ გაუვარდ. აბა რომ